დიმიტრი ლორთქიფანიძე ფსიქოტროპულ წამლებზე კონტროლის გამკაცრებას ითხოვს. Საუბარია პრეპარატ კოდილაქსა და კოტეტარმზე, რომლებიც დეპუტატის მტკიცებით არა ფსიქოტროპული, არამედ ნარკოტიკული საშუალებებია. Უმცირესობის წევრის ინფორმაციით მედიკამენტები ფსიქოტროპულ აფთიაქებში რეგისტრაციის გარეშე იყიდება და ნარკოტიკზე დამოკიდებული ადამიანები პრეპარატებს უპრობლემოდ იძენენ. Кодилакс, რომელშიც ნარკოტიკული საშუალება კოდეინის შემცველობა არის 8 მილიგრამი. მისი შეძენის შემთხვევაში, ხშირად ესეთ შეძენი მომხმარებლები გახლავენ სწორედ ნარკოტიკულ საშუალებებს დამოკიდებული პირები, ხდებიან სამართლდამცავების მსხვერპლნი, ისე რომ არ ხდება სამართლებრივი რეაგირება იმ პირების მიმართ, რომლებიც ახდენენ გასაღებას ამ ნარკოტიკული საშუალებებისა.